დღეს ჩვენ ვითამაშებთ მორტიზით, მეგობრებო, Hot Zones ვითამაშებთ, რადგან ჩემმა გამომწერმა, კიდევ ერთმა გამომწერმა მირჩია, რომ მეთამაშა მორტიზით, რომელიც ძალიან არ მევასება, თამაშიც არ ვიცი, ძალიანაც ნუ გამსჯით და მოდი შევიდეთ, დავიწყოთ. თხოვნა მექნება მეგობრებო, დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი არხი და ვიდეოს აუცილებლად ბოლომდე უყურეთ. ნახოთ რა იქნება, რას გავაკეთებ მორტიზით, იმიტომ რომ დიდი გამოცდილება არ მაქვს ამ ბრაულერით, მაგრამ ვეცდები რომ რაღაც ცოტა ისე ასე თუ ისე რაღაცეები მეც შევძლო და მე მგონი პირველი ხელისთვის რაღაც მემარტივა. აპაპაპაპაპ ეგეთები არ გვინდა მეგობარო, აბა რა, აბა რა. უი, თურმე მცოდნია. აუ, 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 დაიკვერცხა თავი, მენა რა გააკეთა ტიპმა. მოდით ბიჭო, მოდით მამასთან. ეს ჩემი ანაწერა უნდა გახდეს. აბა რა, ეს ჩემთვის მარტივი ოპერაციაა, მეგობრებო. და პირველ ხელს ასე იზიზე მოვიგებთ. ოპ, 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 მოდი აქ, მოდი, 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 ჯესი. ოპა. ჰა, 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 ეგეთები არ გვინდა. არ მომკლა, არ მომკლა. ლუ, გადი იქით. გადი იქით. ვსო, აბა რა, მეგობრებო, იზიზე, იზიზე პირველი ხელი. ნახოთ, ნახოთ. მომდევნო მატჩებში რას შემოგთავაზებთ. ეგ 0 0 რაღა იყო და ზორო მორტიზით, მეგობრებო. რაღაც პირველი ხელი ცოტა მომეწონა სავით. მაგრამ დიდად რო გითხრათ, მაინც მორტიზი არ მომწონს. და შესაბამისად მაგიტომაც მაქვს 555 თასი, რადგან არ ვთამაშობ მეგობრებო ამ ბრაულერით ხშირად კი არა, მე მგონი რაც გამოვიდა რო ვითამაშე და ავქაჩე რაღაც თასებზე, იმის მერე აღარც ვითამაშე ასე მასიურად. ჰა, ჩემიანს ხელი გაუშვი. აჰა. კარგია, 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 ერთიც, აბა რა, აბა რა, აბა რა. გადავრჩით, გადავრჩით. ცოტა დავიხილო აქ მეგობრებო. რა, სანამ შეტევაზე გადავალ და სუპერი ვერ მოვასწარი. და რა ხდება მეგობრებო, მგონი ვაგებ. მიდი ბროკ, მიდი ბროკ, მოვდივარ, გეხმარები, გეხმარები. აბა რა, აბა რა, ოპ, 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 სპაიკ, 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 სპაიკ. აუ, ეს არ მევასება ეს რაღაც ბრაულერი რა, დააკელით დანარჩენი ჩემზე იყოს. ჰა, ჰა, აბა ეხა რა შვები, ვერ გავიგე. აბა რა, აბა რა, ვაი, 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 რა, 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 ოპ, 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 ოპ. მიდი, მიდი, კარგი ხარ კოლეტ, მიდი კოლეტ, ეცი კოლეტ, აბა რა, ეს მაგარი მოთამაშე მყავს მეგობრებო. მიდი, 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 მიდი. ოპ, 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 ერთიც, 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 აბა რა, რა ხელი დავაქამბექეთ. მიდი ბროკ, გაარტყი და დანარჩენი ჩემზე იყოს. არა, მეგობრებო, მე მგონი რომ მორტიზი დამევასა. ახ, ნახოთ, ნახოთ. მომდევნო რაუნდებში რას ვიზავ? კოლეტ, მიდი დაეთანხმე რა. მიდი თუ ძმა ხარ დაეთანხმე. ბარემ სამივემ შევცხოთ. არა? არა, კოლეტი გამოგვეთიშა. მე და ბროკი ვაგრძელებთ თამაშს. ნახოთ რა რენდომები შეგხვდებიან, ვინ იქნებიან. ნუ მოკლედ ეს ჯესი უკვე მე რამდენია მესამე მატჩი არის, ხვდება რიკო და ის ცხენთავა რაღაცა სირაქლე, აზე არა ვარ. რა არის, რა ჰქვია, როგორ ჰქვია, როგორ ჰქვია, მეგობრებო, ერთიც, აბა რა. აბა რა, ეს ჩემთვის მარტივი ოპერაციაა. მოდი, მოდით, მოდით. მოდით ბიძასთან. ოპ, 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 აბა რა, ესეც ასე. ეხლა ეს ჯიგარი მოვიშოროთ. კარგია, კარგია, მეგობრებო. პირველად ვთამაშობ მე მგონი მორტისით ასეთი სქილებით. ოპ, ოპ, ოპ. აბა რა, კარგია, კარგია. მოკლედ თიმეითებიც კარგები მყვანან. კარგია, კარგია. შე რაღა გინდა რეებს მესვრი, წადი მოშორდი რა ბიძა რა. და ასეც ასე მეგობრებო, მოვიგეთ მესამე მატჩიც კარგად. თავდაჯერებულად 100%-ით 8%. მოდი ერთიც შევცხოთ. მე მგონი რომ მეგობრებო მომეწონა მორტიზი. სიმართლე რომ გითხრათ, ცოტა რაღაც სქილი ნაღდად უნდა რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოთამაშე შემხვედრია ამ ბრაულერით და ძალიან მაგრები არიან, კარგად თამაშობენ და მე დიდად ვერ, იმიტომ რომ არც მქონია რა, არა. მოვკვდი, მოვკვდი. მისტერ პი ყავს მესამე. ეს რეებს ისვის, ეს ალკოჰოლის ბოთლები. დაბლა რო არ უნდა დაყარო, არ გითხრეს შენ? შე რაღა გინდა ეხა ვერ გავიგე რა, ესეც ასე. ბოთლი არ გამარტყა ბიჭო. ბოთლი არ გამარტყა თორე მაგ ბოთლს გადაგამტრო თავს, დებილო ტუტუცო კაცო შენ. ეხა შე რაღა გინდა ვერ გავიგე რა, ვისი ტიკიტომ არა ხარ. ვის ეჯახები, რო ეჯახები, ვაიმე, ვაიმე, გამიტანა მატარი. ვაგებთ, ვაგებთ მეგობრებო. მე რომ მგონია რომ ვიგებ, თურმე ვაგებ. ეს არ მომწონს, არ მომწონს, არ მომწონს, კარგი გასროლა. კარგი გასროლა. აბა რა, მოკალით ეგეც. კარგია, კარგია, ეს ეხლა არ დაგვეჯახოს, არ დაგვეჯახოს. მიდი, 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 არა, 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 არა. აუ, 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 იმენა. წავაგეთ მეგობრებო, ძალიან ცუდად წავაგეთ და არ მინდა რომ ასე მარტივად წავაგო, ბიჭო. ესეც წავაგეთ. აი ეს რა ვერ მოკვდა, რა ვერ მოკვდა რა, არა, რა, არა. არა, მე კიდევ დავაჭერ ეხლა play again-ს, იმიტომ რომ არ მინდა მოგების რაღა იყო, წაგების ფონზე დავამთავრო ვიდეო. ბოდიშით მეგობრებო, ცოტა გადაღლილი ვარ, ვეღარც ვსაუბრობ. ნახოთ, ნახოთ. მელოდი ედგარი. ანუ ჯეკი ქვია, ხო? ჯეკი ქვია, კი. აქ ესე მარტივად, ეს რაღა ვერ მოკვდა, ბიჭო, რა ვერ მოკალი შენ კიდე რა. აბა რა, კარგია, კარგია. აბა რა. ედგარიც განეიტრალდა. მელოდი, მე შენ არ გელოდი. მე მგონი მეგობრებო, რომ ამ ხელს მოვიგებთ, მოვიგებთ. არა, არა. ძალიან ცუდად გამოვიყენე იქ სუპერი. მაგრამ რაღაცა მეგობრებო, კარგად მივდივართ. სიმართლე გითხრათ, მომწონს. მოდი, მოდი მელოდი, ახლა კი გელოდი. მარტივია ჩვენთვის. აბა რა, აბა რა. მოკლედ, ვისაც ჩვენ დავეჯახებით, დიდი დრო არ უწერია მეგობრებო და ასე მარტივად მოვიგეთ ეს მატჩიც. იმედი მაქვს მოგეწონებათ ეს ვიდეო მეგობრებო. ამით დაგემშვიდობებით, ძალიან ბევრი რომ არ ვილაპარაკო და ძალიან ბევრი რომ არ გავახურო. <laughs> დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დამიწერეთ თქვენი favorite brawler-ი რომელია კომენტარებში. შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბა დროებით.